Ach, gazatchu mi gvian daitsqo, gadaashavi sthare gmaezo. Ver tsamoveti pirispir sherushchi, dausrulebel tsvinebis sezons. Ne momenatre radgan tsiulogins samaresavit tvitonve vitkhri. Chaketili var, vegar mimkhdar var, ez zgude aris tu karis tsirtkhli. Ra daitsqeba am karis ikit, ra daitsqeba am sakhlis garet. Бабуацвера, რომელიც უხმოდ შენკენ მოხვდა აპრილის ქარებს, თუ ეს წერილი არ იქნებ ჭინჭრის სუსხიარი და მაღალი კანჭი, ან სულაც ბუზი, ბუზი, რომელიც სარკმელს ეხლება უგონო ტანჯით. ეს მე არ ვიცი, მე ვიცი მხოლოდ ტანზე გეხლება ქარების ქალცვი, ვერ მოასწარებს იმას სახლამდე გახარ ქუჩაში და გაწვიმს, გაწვიმს. ვეღარ ვახერხებ, რომ მოგეშველო მოგონებების ტაბლას აბუზი, თუმც კი არ ვზივარ სარკმელს ვეხლები, მინასო არ წყდები, როგორც ეს ბუზი, მაგრამ გლუვია მინავით გული, მე გამოვყვები საწვიმარ ღრუბელს და შენს ფეხებთან ჩამოიშლები, როგორც საწყალი ტრიანი გუბე. ნუ მერიდები ნურცმე ნურც ქუჩას, ხეებს რომ დგანან ქუჩად მკვეხრები, თანთ გაიხადე შემოდი ჩემში, მე თავზე თბილად გადაგეღვრები. ჭუჭყიანი ვარ, რა მოხდა მერე? ჭუჭყიანია თვით იორდანეც, მოინათლები ჩემში და ასე განვიწმინდებით ალბათ ორთავე და წახვალ სახლში, ტანს გაიმშალებ, სახეზე ღამის საწყსაც წაიწყებ, მერე დაჯდები სარკმელთან ჩუმად და ჩემთვის წინდის ქსოვას დაიწყებ. ბევრს უქსოვია შენამდეც კარგად, და მსგავსებია ნაცარს თუ ნახშირს. მაგრამ ძვირფასო ოდისევსები არ ბრუნდებია ყოველთვის სახლში. მე აქ ვარ, აქ ვარ, სხვენზე ვეგმები, როგორც ობობას მაცხური ქსელი. მე ამ ქსელში ბუზივი თუ ბუზუვი, შენ კი ვიღაცა სხვა გიწევს წერილს. ჩაკეტილი ვარ ხალხია გარეთ და ეს ერთგული ნაცადი ღობე, რა შეუვალი სიმკაცრით მიჯნავს ჩემს ერთი ბეწო ეზოს და სოფელს. მე სოფლის თავში არ მსახლობ სულაც, ჩემს თავს ვეყუჟვი ცხილი ეკვდერს, ალბათ ამიტომ გამეტებული ყოველთვის სოფლის ფეხებთან ვეგდე. არ მწუხვარ თუკი ქვეყნის ნახირმა ჩემი მინდორი გულქვად მითელა, გადამთელავდნენ მეორე წუთში ფეხსევი და კივით მატიტელა. ახლა კი მიჭირს უნდა დავგრიჯო ამ ქსელის ცივი უნაყოფობა, თორემ შეხედე ეს სიყვარული მიახლოვდება როგორც ობობა. რას უსობობას სისხლი და ხორცი, ან იქნებ ფუყესიზმრების თაფი, სად გავექცევი როს მის ფეხებზე გამობნული ვარ ათასი ძაფით. წვიმს პენელოპე მე ხსოვნის ტაბლას შემოჩეული ნაღველით ღუზი, მე თვითონა ვარ ობობას ქსელიც და ქსელშივე გაბნული ბუზი.